ძველი სანომრე ნიმუშის ნიშნების შეცვლისა და იწურება. Ახლა თამარ ბუბაშვილი იმყოფება შინაგან საქმეთა სამინისტროს მომსახურების სააგენტოში და ის დეტალურად აგვიხსნის, ვინც ვერ მოასწრო 31 მარტის ჩათვლით სანომრე ნიშნის შეცვლა, რა პროცედურები უნდა გაიაროს. Ახლა დილა მშვიდობის, თამარ. Dilam მშვიდობისა, მართალი ხარ, ნათია, სულ ორი დღე დარჩა და უკვე 1 აპრილიდან ძველი სანომრე ნიშნით გადაადგილებას ქვეყანაში ვეღარ შევძლებ, თუმცა ეს იმას არ ნიშნავს, რომ ჩვენ 1 აპრილის შემდეგ, ვინც ვთქვათ, ვერ მოასწრებს დღეს დახვალ ნომრების გამოცვლას, ვერ შეძლებს ახალი სანომრე ნიშნის აღებას. Ამოდით უფრო დეტალურად ახლა ვისაუბროთ ამ თემაზე სალომე პიტაშვილთან ერთად, რომელიც არის საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის წარმომადგენელი. Სალომე, ამოდით რომ გითხრათ იმ ადამიანებს, რომ ვუთხრათ, ვინც ვთქვათ, ვერ მოასწრებ დღეს დახვალ შეცვლა სანომრე ნიშნების 1 აპრილიდან, როგორ უნდა მოიქცეთ? Მოგესალმებით პირველ რიგში. Მოგახსენებთ, თქვენ სწორად აღნიშნეთ, რომ 1 აპრილიდან უკვე ძველ ნომრებს იურიდიული ძალა ეკარგებათ, რაც ნიშნავს, რომ ძველი ნომრებით უკვე ვეღარ გადაადგილებენ მანქანებს, რადგან ჩაითვლება ადმინისტრაციულ სამართალ დარღვევად. Თუმცა, აქვე დავამშვიდებ ფრიად მოსახლეობას, ვისაც ჯერ კიდევ შესაძლებელია ძველი სანომრე ნიშანი და განგუმარტავ, რომ 1 აპრილიდან ნებისმიერ დროს შეუძლიათ, როგორც მომსახურების ერთეულებში ვიზიტისას შეცვალონ ძველი ნომერი ახალი ნომრით, ასევე მობილური აპლიკაციის საშუალებით ონლაინ შეიძინონ ახალი დიზაინის სანომრე ნიშანი. Ანუ იმის გამო, რომ თქვათ, 1 აპრილიდან ამ ავტომობილით ზიარული და გადაადგილება არ შეიძლება, უნდა მოხსნათ ეს სანომრე ნიშნები და უშუალოდ, ანუ სანომრე ნიშნები მივიტანოთ მომსახურების სააგენტოში. დიახ, მოგახსენებთ, 24 თებერვლიდან მომსახურების სააგენტომ გაამარტივა პროცედურა ნომრის შეცვლის და უკვე აღარ არის სავალდებულო მანქანის ადგილზე მოყვანა და საექსპერტო შემოწმება, თუ კი სარეგისტრაციო მოწმობაში ასახული მონაცემები შეცვლილი არ არის. ეს შეიძლება იყოს ძრავის მოცულობა მანქანის ფერით და ასე შემდეგ. შესაბამისად, პირდაპირ მარტივად შეუძლია ნებისმიერ დაინტერესებულ პირს, ნომერი აქვს შესაძლებელი, მოხსნას ძველი ნომერის ავტომობილს, მოიტანოს მომსახურების ცენტრში, ჩააბაროს და მიიღოს ახალი დიზაინის სანომრე ნიშანი. იგივენაირად, მობილური აპლიკაციის საშუალებითაც შეუძლიათ ამ ეტაპზე მხოლოდ მსუბუქი სატრანსპორტო საშუალების მესაკუთრე ფიზიკურ პირებს შეცვალონ ძველი დიზაინის სანომრე ნიშანი ახლით. Მოდით აი მობილურ აპლიკაციაზე რომ ვთქვათ უფრო დეტალურად, ანუ რა ქვია მობილურ აპლიკაციას, რომ ვთქვათ მოვძებნოთ და ჩამოვწეროთ და შემდეგ აი ამით გამოვცვალოთ ეს ნომრე? Ჩვენი მობილური აპლიკაცია უკვე დიდი ხანია რაც არსებობს, თუმცა დაემატა ახალი ფუნქცია 24 თებერვლიდან, ეს არის ნომრის შეცვლის ფუნქცია. Სახელწოდება გახლავთ საჯენსი, რომლის გადმოწერა შესაძლებელი არის iOS-ით სარგებლობის შემთხვევაში App Store-დან, ხოლო Android-ით სარგებლობის შემთხვევაში Play Store-დან. შესაბამისად, გადმოწერის შემდეგ მომხმარებელი უნდა დარეგისტრირდეს, სწორედ შეიყვანოს ყველა მისი მონაცემი, პირადობის ნომერი, დაბადების თარიღი, სახელი, გვარი, ელფოსა და ასე შემდეგ და შემდეგ რეგისტრაციის გავლის შემდეგ მარტივად შეუძლია რომ შეცვალოს სუბუქ სატრანსპორტო საშუალებაზე სანომრე ნიშანი. ეს არის გასათვალისწინებელი, რომ ზოგჯერ ხშირად ხდება სხვა კატეგორიის ავტომობილებზე ცდილობენ აპლიკაციით ნომრის შეცვლას, თუმცა მხოლოდ სუბუქ სატრანსპორტო საშუალებაზეა შესაძლებელი. აი, აპლიკაციით შესაძლებელია ნომრის შეცვლა იმ შემთხვევაში, თუ თქვათ ავტომობილზე არ გვაქვს რაიმე მახასიათებელი შეცვლი, ხო? Მაგალითად, ფერი არ გვაქვს ავტომობილის შეცვლი, ან საჭი არ გვაქვს გადატანილი, ან ძარის ტიპი, ან ესე ვთქვათ, საწვავის ტიპი, ხო? Ანუ თუ რაი რაღაცა მსგავსი რამ შეცვლილი გვაქვს ავტომობილზე, აუცილებელია რომ ავტომობილმა გაიაროს ექსპერტიზა, ხო? აი თქვათ, პირველი შემოწმება გაიაროს. აი 1 აპრილიდან, როდესაც უკვე ვთქვათ, ძველი სანომრე ნიშნით ვეღარ გადაადგილდება ავტომობილი, მაგრამ მაქვს მაგალითად ან საჭე გადატანილი, ან ფერი, ან რაიმე მახასიათებელი შეცვლი. აი ასეთ შემთხვევაში როგორ უნდა მოვიქცე? Ამ შემთხვევაში შესაძლებელი არის მომსახურების ცენტრიდან ჩვენი ექსპერტების თანაშრომლების წაყვანა ადგილზე, ყველა დაინტერესებული პირისთვის სასურველ ადგილას, სადაც ყავს მანქანა გაჩერებული. შესაბამისად, გამოუწერენ იქ ადგილზევე ჩვენი ექსპერტები დათვალიერების აქტს, რის შემდეგაც მობრძანდება დაინტერესებული პირი მომსახურების ცენტრებში და უკვე მარტივად შეცვლის სანომრე ნიშანს. აი მაყურებელს რომ განვუმარტოთ, აუცილებელია რომ ეს ყველა ცვლილება დაფიქსირდეს ჩვენს ტეკ პასპორტში, იმიტომ რომ წინააღმდეგ შემთხვევაში, როდესაც თქვა ტეკ დათვალიერების დრო მოვა და მივიყვანთ ავტომობილს ტეკ დათვალიერებაზე, იქ შეგვექნება პრობლემა, ხომ? Და ვერ მოახერხებ ტეკ დათვალიერების გავლას, ამიტომ ნომრის გამოცვლასთან ერთად საჭიროა, რომ ეს მონაცემებიც მითითებული იყოს ტეკ პასპორტში. Თუ არის აქტიურობა მოსახლეობის, მე ვხედავ, რომ აი დილიდან ჩვენ ადრე მოვედით და საკმაოდ ბევრი ხალხია რიგია გარეთ და
anu activurile aris. E preocupant că tot ce am auzit de la noi adamiani este adică zece tunca maximul rotul optrom. Cala este recomandarea ca vitualistii noi trebuie să apucăm să apucăm de bolii de șase bămișe. Ce anim tăvari mult de baris da. Mă cala că mă auzi bătut la ca vitualistii noi este recomandarea vida mă auzi de prima adică zece opni să auzi bătut gai că tom pirbate dai mușeau în chelbi și am spus să zgai iar în termos screeningi da dai tu an distanțe. Să rici ani zilele de mult xona xona mă cala că Mom se pare bizar, dom telecoag nici măștă, bit mușa obs, orșebat din parăske, ușchiatul, tati s-a atis na heuridan, hutsatem de hol, șabat mușa obs, atis ati de not hutsatem de. Gargi, zaien didi madloba, salome bitașili, hoce, taner, tat, anu, ori dredar, ce am, imistui, srode, sa ce am, cu guag, suplebarom, zveli, sa nu mreniști, gada, o atgilde, da, scoate și ori smeți aplicații ce uțuale, numeri, dai, trebuie să unda mi uite Tbilisi-s filialshi da tsamovigo chemi akhali nomeri. Dagemshvidobebit tsarmatebul dges gisurobt nakhvamdis. Didi madloba Tamar tsarmatebuli dge shen da mtsgholebs.